და არა იყო და იყო ერთი კაცი. ძახილად ერთმა კაცს კომბლები. იმით ეძახდნენ კომბლებს, რომ ყოველ წელს შეაწყობდა. კომბლეს ჰყავდა სამი ცხვარი. ერთხელაც კომბლემ თავის ცხვრები გარეკა საპატიოდ. ლიარა ცოტა ლიარა ცხრებმა ლიარა ცოტა ლიარა გზას ზემოთ და მელაყუდა. ცხრებო ცხრებო ვისი ხართო ვისი ვართო კომბლესიო კომბლე რა კაციო კომბლე ის კაციო კომბლე მთლიდან წელს აწყობსო ვის ვერ შეკვდებ თავში სასხებსო. არა მე მესინე თქვენ კომბლესიო და გაიქცა. ლიარე ცოტა ლიარე ცხრებმა გზას შემოხვდა დაჩვენდა. ცხრებო ცხრებო ვისი ხართო ვისი ვართო კომბლესიო კომბლე რა კაციო კომბლე ის კაციო კომბლე თლიდა წელს აწყობს ვიც ვერ შეკვდებ თავში სასხებსო არა მე მესინე თქვენ კომბლესიო და გაიქცა. იარა ცოტა იარა გზას შემოხვდა გე. ცხრებო ცხრებო ვისი ხართო ვისი ვარ და კომბლესიო კომბლე რა კაციო კომბლე ის კაციო კომბლე თვლიდა წელს აწყობს ვიც ვერ შეკვდებ თავში სასხებსო არა მე არ მესინე თქვენ კომბლესიო და სამივე ცხვარი გადაყრაპა. ხო კარგად მოყვება. უთა და კომბლე მუთა და თავის ცხრები ვერ დაბრუნდნენ ღამე. ერთი დიდი კომბალი გამოაძო და წავიდა. საძებნელად წავიდა. იარა ცოტა იარა კომბლემ გზას შემოხვდა მელია. მელია მელია ჩემ ცხვარს ხო გინახავთო? არა აბა ეს დაკცე და ციცი არ ქონდა. იარა ცოტა იარა გზას შემოხვდა დათვი. დათვო დათვო ჩემ ცხვარს ხო გინახავსო? არაო აბა ერთ კბილებ დაგწიო დაგწე კბილებ და არც იმას არ ქონდა ციცია. იარა ცოტა იარა კომბლემ გზას შემოხვდა მგელი. მგელო მგელო ჩემ ცხვარს ხო არ გინახავსო? არო აბა ერთ კბილებ დაგწიო დაგწე კბილებ და ციცია გქონდა. ძუძა და ძუძა კომბალი ძუძა და ძუძა და თავისი მუცლიდან ამოიყვანა თავისი ცხვრები. ჭირი იქა, ფქვილი აქა, ქატო იქა, ფქვილი აქა. კაია?.